კოლონა უკვე გააგზელა მოძრაობა თბილისის მიმართულებით. ჩვენ ახლა სწორედ იმ ადგილას ვიმყოფებით, სადაც რამდენიმე წუთის წინ იყო დაძაბულობა. აქ ადგილზე იყვნენ მობილიზებულები ქართული ოცნების მხარდამჭერები, რომელთაც გზა გადაუკეტეს დასავლეთიდან თბილისისკენ მიმავალ ავტოკოლონას, რამდენიმე კილომეტრიან ავტოკოლონას. მათ ხელთ ჰქონდათ ცოცხები და ასევე სხვადასხვა ნივთები, რომლებითაც ისინი ავტომობილებს აზიანებდნენ. ახლა მე ოპერატორს ვთხოვ, რომ გვაჩვენოს ეს კადრები, რომ ეს ცოცხები და ინვენტარი, რაც მათ ჰქონდათ, ადგილზე აქვთ დატოვებული. ფაქტობრივად მიმდებარე ტერიტორია ისე დატოვეს, რომ არც დაუსუთავებიათ მოგვიანებით. როგორც გითხარით, დაპირისპირებას ჰქონდა ადგილი, ისმოდა უწმაწური სიტყვები, შეძახილები, გინებები და ასე შემდეგ. ადგილზე იყო ასევე პოლიციაც, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ხედავდნენ ისინი, რომ ადგილზე შეკრებილი ქართული ოცნების აქტივისტები აზიანებდნენ მანქანებს ქვების და ცოცხების საშუალებით, მათ არანაირი რეაგირება არ მოუხდა. ნიათ, თუმცა აღსანიშნავია ისიც, რომ პოლიციის მობილიზებაც ძალიან მცირე იყო. სულ რამდენიმე პოლიციელი იყო ადგილზე. ჩვენ ადგილზევე შევძელით, გავსაუბრებოდით ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრს, ანი წითლიძეს, რომელიც ჩვენთან საუბრისას ამბობს, რომ ქართულ ოცნებას სხვა ძალა აღარ დარჩენია, თუ არა ასე მოქმედება. ასევე მისი თქმით, ქართულმა ოცნებამ უშუალოდ რაიონულ ცენტრებში და ქალაქებში, საიდანაც გამოდიოდა ეს კოლონები, იქ ადგილზე ვერ გაბედეს მათთან მისვლა და სწორედ აქედან გამომდინარე ისინი უკვე მათ გზაში სწორედ სამტრედიის შესასვლელთან დახვდნენ. ნივთის დაზიანებაზე, სიტყვიერ შეურაცხყოფებზე რეაგირებას რატო არ ახდენ? სხვა აქციებზე ხო სიტყვიერი შეურაცხყოფის გამო იჭერდით ადამიანებს და აქ რატო არ რეაგირებთ? არ გაქვთ პასუხი? აზიზვარებ უხვად უბრალოდ. უკაცავად ბატონო, სხვისი ნივთის დაზიანებაზე ან სიტყვიერ შეურაცხყოფაზე რეაგირება როგორი უნდა იყოს? იმოძრავეთ. პასუხი არ გაქვთ? ეს ადამიანები არიან ქართული ოცნების წევრები, ეს ადამიანები არიან საკრებულოს წევრები ქართული ოცნებიდან. მაგალითად, საკრებულოს წევრი ზუგდიდიდან თაზო ფაცაცია, ედიტა კოდუაზაზა, პროკოპენკო მამუკა თოლორაია. აი ეს ადამიანები დგანან, აგებიქას ბადრი პაჭკორია ზუგდიდის აიპის დასუფთავების სამსახურის თანამშრომელი. ანუ ეს ადამიანები არიან ჩაულებრივად ქართული ოცნების აქტივი, რომელიც აი ეხა უბრალოდ აგონიაში მყოფმა ხელისუფლებამ მოიყვანა აი ამისთვის ეს 30 ადამიანი და ნაცვლად იმისა, რომ ხელისუფლება პირიქით ხარებს მოუწოდებდეს მშვიდობისკენ, შერიგებისკენ, აი ახალისებს აი ამ ძალადობას. პოლიცია მას შემდეგ ჩაერთო, როდესაც მოვედი მე ადგილზე და როდესაც მე მანამდე დავრეკე და ვთქვი, რომ აი აქ ხდებოდა კონკრეტული ის რა ძალადობა და ჩვენს მანქანებს ქვებს უშენდნენ და ცოცხებს უშენდნენ. აი ხა თქვენ მე მოუწოდები კიდეც, რომ აი ჩვენს მანქანებს ქვებს რო უშენდნენ, აგინებენ და ცოცხებს ესვლიან, რომ მათ რეაგირება ქონოდათ, მაგრამ ხედავთ, რომ რეაგირება არანაირი არ არის. მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ სამტრედიის შესასვლელთან სულ რამდენიმე წუთის წინ ჰქონდა დაპირისპირებას ადგილი და იყო ხმაური. ეს დასავლეთიდან თბილისისკენ მიმავალ ავტოკოლონას გზაში დახვდნენ ქართული ოცნების აქტივისტები, ისმოდა შეძახილები, უწმაწური სიტყვები, გინება. მათ გადაუკეტეს ავტოკოლონას გზა, პოლიცია მეტნაკლებად ახერხებდა იმას, რომ გზა გაეთავისუფლებინა, თუმცა დაახლოებით 9:30 საათის განმავლობაში მაინც მოძრაობა შეფერხებული იყო. ამ დროის მონაცემებით კი ადგილი უკვე დატოვეს კონტრაქციის მონაწილეებმაც. ადგილზე რჩებიან მხოლოდ სამართალდამცავები, ხოლო ავტოკოლონა, რომელიც დასავლეთიდან მოძრაობდა, უკვე უპრობლემოდ აგზელებს გზას თბილისისკენ.